მიიღე 10% ქეშბეკი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერკანდი. იმერელი ხელოსნები. Рам ხელასახლიები და ეს რა кай შეკვეთა მაქვს. აქ მოტეხილი რაღაცეები სოფელში სახს გავარემონტებ. პატარა რაღაცეებს გავყიდი და სოფშის გოუშებ ქობულეთში. რატო ჩემა ბოშმა არ უნდა გიხვანჩალო ჩემა ჯანჯლება ბოშმა ერთხელ ქვაზე. უშ რა кайა ბიჭო მოწყობილი მაქვს ხორებას. უ ზალია შენ. მე უფროსი ხო არ არის თქვი? რას აკეთებ? რას აკეთებ და მუშაო ვიო? რას აკეთებ? სამოწოლილი ვარ, სახავ გეგმებს. რას ვიო? ვიჯი მამის ვინერა, შენ გასწავლე, მე გავაკეთე ეგ ყველაფერი. გადავანაწილე და გადავახარისხე რა ვარც საჭირო იყო ის 10 ბაჭკი, ხო? სულ ყველა გარაჩი. დავმასკინე 10 ბაჭკა მოგჭა იქიდან და დავაწყვე აქეთ ხრეში, იქით სილა, გიფსკარდონი და მე ვიდო ის ხალი და დღეს ხო ისედაც უნდა მე ვიდო და წეიღოს ბარემ თუ არა. ორ დღეს მოვჩემი და სულელი ხო არ ხარ? ზალია, გადამიგო ახლა ბიჭო, რა უნდა წეიღოს ბიჭო? შე ბიჭო, სულ ეხო მაგწებო ცემენტის ფული ბიჭო, ახლა ბოში გოუშვი იმაზე, ზღვაზე დასასვენებლად ბიჭო. დასახულება ყველანაირი ბიჭო. რა შე მიშკაიო, შე ბიჭო, ძალიან ალალი ხარ ბიჭო. გამეიფხიკე ცოტა ძალიან თუ არა ვერ მიახცე მას ახლა მე ეს კრასკავი მას ახლა ისე ზალია ახლა რაც ხა შენ ცოტა ჭკვიანი ბიჭი ხარ და გეიხვანჩალებს არის სწორედ თუ გეიბარდღალებს წინადადებაში მითხარი ჩემი ბოში ზღვაზე გეიხვანჩალებს თუ გეიბარდღალებს არა მამისმინე ზღვა არის ცოტა ფართო იგი და ზღვასთან უნდა გეიბარდღალებს გეიხვანჩალებს ცოტა პატარა იმაში ჭარბი ე მართალი ხარ შენ ახანდა რაღაც პატარა მაგარ უნდა გეშლებოდეს ახლა შენ სხვათაშორის არ ეგ ეხა რაღაც გავაკეთე. ე ბიჭო, ხო შეიძლება მოვა, ეს ხარ დაგხვდა ორი წლის სპალიერი ახლა, ძალიან სპალიერი. მარჯობა, მარჯობა. კარგი, ფერმონა. როგორ მიდის? საქმეები. სპალიერს ვაკავდი ახლა სამწუთში და ხა, დაიბიჭები ხარ. გამდივარ ხო ფინალისკენ, მელანელა. კი, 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 ორი დღე დაგვჭა, ძირითად კოსმეტიკური რაღაცები დარჩენილია. ხო, ერთი წამი ხალბატონ შემოწმე აგერ სპალიერი როგორია? ორი დღე დაგვჭა, შევიხარ კიდე. ორი დღე დაგვჭა, შევიხარ. სოდები ბიჭო, ვერ გები შენ. დამქირავებს ელაპარაკები თუ მამაოს, ამინდა, რა გინდა? მე ვიდი, რა გინდა, ვერ გები. რა ორი დღე? ხუმრობს, აია, ხუმრობს თუ არა, ფაქტიურად ჩვენ ახლა მართალი რო გითხრას დაგვიწყია სიმონ ახლა. რო არის მასკრად, ხო? არს დაგვიწყია ფაქტიურად ახლა, არის ის ეს თანხმარი არის ჩემი და. მოიცა ერთი წუთით რა, რასკი არ დაგიწყიათ? რატო არ დაგიწყიათ? ხო, ცოტა, როჩი, ამინდემო, ვერ ვიქნა кай საქმე და ამინდები რა შუაში ადამიანო სახლში არ მუშაო? ხო, დაი ახლა მე ახლა შენ მე სოლარიუმებს და რაღაცებს ხო არ გელაპარაკები, იმიტომ რომ არ ვიცი და მე რო ვიცი მაცადე ახლა. აგური აგიხსნი რა ხდებოდა. წვიმები წამევიდა თხლეშა წვიმები და მე სილა და ხრეში ხომ აქ დაბლა მოტანილა გასალეს თიასტკა 1000 რამები. წეი უამზღალმა და შეიტანა ჩემი სახლის ეზოში სილა და ხრეში გაროჩი. გასლაპარაკე. ხო და ნუმაციკია ახლა იქიდან კაჭკით გეხვეწები არ მაქმა. მაგისტრო ფიზიკო ეგ რამევიტან რომ ვერ დავამთავრებ ახაბერა. აი არ არის პრობლემა, თქვენ მითხარით რამდენი დაგჭირდებათ და მოვატანინებ ყველაფერს. ხო კაფელი დაგვაკტა კიდე კაროჩი ცოტა ხალბატონო მაგახლა. კაფელი როგორ დააკლდა? ხო ჯერ ის რა მასკნა. ვანაში დაგვა აბაზანაში დაგვა ხო ვანა თუ რაც არის ახლა. ხო აბაზანა. კარგი თიცი რა გავაკეთოთ? აბაზანაში და სამზარეულოში ხო ერთი და იგივე კაფელს ვაკეთებ. და აი სამ რეულოს კაფეები რომ გამოიყენოთ აბაზანაში. ბატონო. ხო შეიძლება? კი. გამოიყენოთ ხალბატონო, სხვათაშორის და ეგეც დაგვაკტა, მაგ ჩეულებივათ მიგვაკტა მაინც რა. კარგით, როგორ დაგაკლდათ? ხა თქვენაც მითხარით რომ დამჭirdებაო, იმაზე 10 კვადრატით მეტი მოვიტანე ეს მასალა და როგორ დაგაკლდათ? ა რა არის იცი ხალბატონო, ახლა მაგინი ფასებს ბერავენ და ვითომ მაგარი და რაღაცა, მაგრამ ფინაჩი არის ახლა, მე დეიმტრა სულა, დადებული არისო დეიმტრა პირდაპირ სულა. რა ხლაბარ უხარის ხო იყო? უხარის ხო დეილეცა ყველა. ისე დაგააკეთეთ ახლა, ეს კაფეი მომიგროვეთ ერთად. მივიტანი მაღაზიაში და ავანას გაურებინებ და თავიდან ახალს დამოვიღე. ხო, არა, იმიტომ რომ გადავყარეთ, იმიტომ რომ ბარგალკას არ იკარებ და ახლა მივადე ბარგალკას იფშნება და ავდექი და სულ გადავყარე, ახლა მოვაპარიათ კი ახანა რომ არ იყოს ის დამტრევები და ისინი ხო თქვენ. ანუ გადაყარეთ ის კაფე. ყველაფერი ახლა სულთავერო იყოს. მართალია ხალბატონო, მართლა გადავყარეთ. როგორ არანაირად გადავყარეთ თუ იცი? წებოცემენტი გადავუსვით ასე და ამის კუხნაში გადავყარეთ ასე. ლამაზად. არის ასე. დამტრეულებსო წაუსვითო ეს გამხმარი წებოცემენტი ხალბატონო, მე ვიშორეთ ხო რომ არიყოს ისინი, რა ქვია იმას. ცოტა ადგილი რო დაიჭიროთ ახალში. ხო, ცოტა რო იმასქნას ახლა, ხო, მაგი. კარგი, მომისმინე ხა გადავალებოთ ამას თავი. საძინებლის შპალერი თუ შემირჩიეთ. კი, რა თქმა უნდა, მე მაგ კაცო, მე კატალოგები სულ დამაქნა, იცოდე. კატალოგები მე შანსი არ აქვს ხალბატონო. აი რა კარგი კატალოგები. რა თქმა უნდა, ეს მოუხდება თქვენ საძინებს იდი, მე შვილებს ფიცავ, მე შვილებს ვიფიცებ, არ არსებობს ვიდეო.
ეს არის როგეთებს შენ ისეთ წველიერი არ არის ხალბატონო ეს არის აი ხარის რა ვასამო ხალბატონო რა სამო გენგობი იცოდე არ მომატყო რა თქმა უნდა რა თქმა უნდა კი ბატონო რა თქმა უნდა ანუ ეს ახლა მე დაგიანგარიშებ მაგას რამდენი უნდა იყიდოთ რულონობაში ესე იგი 30 კვადრატია ჩემი საძინებელი ხო ხო აი ოცა კაროჩე გზეთ და უყურე რა ხდება ამან თვალით მოჭუტა რასაც იტყვი ჩათვალეთ გამრავალ დორზე ზევიდა მაგ 56 სანტიმეტრიანი არის გამოდის 3 ჩამოშვება იქიდან მე ამ 4 ჩამოშვება ხო ბოში ჩვენ თან სახში გავაკეთე. აი და მას როდღა ცოტა 40 რულონი უნდა ქალბატონო 40 რულონი. დაანგარიშებული მაქრო 40 რულონი უნდა მამინა. რასო? გაჩული ძალიან თქვა. პატაროთა. გაჩული ძალიან თქვა. წინამოტეხილი საქმენა თუ რამე მოგწელი ის დედა ვატრიას უმეცა ვიღებს სახში. მას ქალბატონო მე ახლა პროფესიონალი ვარდკო რო ამბობ შილებს ვიფიცები. სიო არ არსებობს ქალბატონო 40 რულონს მეიტან. ამას არ მომჩება შეიძლება დამაკდეს მე მევიტანო პირიქით აქედან. 30 კვადრატზე 40 რულონი. აუცილებელია ქალბატონო. აუცილებელია. არ დაგვაკლდეს და თუ მოგჩება ხო დაგვაკლდეს და მოჩეს არას რას მოჩება ასე დავთლი აი ეს მომჩა მარა დავდები ქალბატონო ახანა მე არავისი არაფერი არ მინდა ცხოვრებაში აი ისე ეს კედელი კარგად გაგისწორებიათ არა ტანტანჯა ქალბატონო მაგან მაწამა გამაძრო სახეთ აჯვარკული ფაქტიურად მე ეს ახლა დავანგრიე და თავიდან ავაშენ ეს ახლა ამაზე წევი და ასე წევი და 300 ბლოკი აგური წევი და ამაზე ახლა მე პირდაპირ ცალფა თოღონ მე ის გავლეს 1 ტონა ცემენტი მაღაზე წევი და გარედან გაჯი გავაკარი სპაკლი მე რა დაკაროჩე დებიტანჯე მაგრამ გამევიდა იდეალური ხალბატონო ასე არ არის ძალიან ახლა ასე არ იყო ყველაფერი ბიჭო ვასი რა ვიყო მაგრამ ისე გარკათ მოყევი ახლა და დაბაჯერებლად რომ მართლა მასე იყო ვალი ბიჭო მე რომ ვამბობ ძალიან მე რასაც 300 ცალიაგური მეითხოვა ამა აბა არ ქნა ბიჭო სიგზე შეხედე ბიჭო რამხელა არის ხალბატონო რა კედელია ეთყობა რა რაღაც შენზე მეტი იცის დაია გენასვალე გეიხარე მასე ზუსტად მე დაანგარიშებულა თმა ყველა. კარგით, მე მინდა დავინდე მაგრამ ქალბატონო არა არა არ გჭირდება. მე ახლა რა უნდა გითხრათ? მე ახლა რა არის იცი? წინასწარ უნდა ვიღოცე აუცილებლად რა. საქმეზე რომ მივდივარ, წეს ვიღებ აუცილებლად წინას. წე? ბოდიში ქალბატონო მიძახი შემე რა გინდა? რა ჩიჩეტო რა წე რა წე რა. შენ ხო იღებ ეს ვიდეო? მერე? მე ვიღებ წე ეს ვიდეო. მესანი რომ მეყოლა დაიღება დე ეს ვიდეო. ელემენტარული ინგლისური არის რა გჭირს ხო რა ვიცი რუსულ სწავლობდი სკოლაში არიცი მაინც ხო და რაფრაც არის ალფაბეტი მაგრამ რა გაკეთე ერთი წუთი რა ერთი წუთი რაღაც არ მომწონს ერთი წუთით ანუ მე თქვენ ნახევარი ხო მოგეცით თანხის ნახევარი წინასწარ მოგეცით თანხის ნახევარი რაკენით გამოდარ ის ხო ნახევარი თანხა მივეცი თანხის ნახევარი აღებული რა არა ბიჭო ახლა არა და ბოშები დეი ბიჭო ბოშები რო გითხარი რაღაცა იქნება 1-2 კაპიკი შემოხო ძალიან ახლა მე პირდაპირ ნუ იმანდი გლახათ კი ახლა დაგიახათ ხალბატონო 2 წუთი მიმიში და მე მამისთვის ძალიან გული ნუწება ჩემი ბოშის ნათლია ხარ ახლა მოდი აგერა და 1 წუთი ბიჭო ამან მამცა ნახევარი მე იგი და ნახევარი რომ მომცა ვიყიდე ბიჭო, იქაფჩა იცვითება ძმაო, მაგ ის კი არ არის. ვიყიდე ის ჩვენ რაც გჭირდება ის ნივთები, მასალების ვიყიდე და ეს მომცემს მეორე ნახევარს ახლა. იქიდან ბარგალკას ქვა გოუტყდა ბიჭო, ის უნდა ვიყიდო. იქ იქაფჩას ვიყიდე, იმას ვიყიდე, რას დარჩება იმ ნახევრიდან? გაგიყოფ შუაზე, იმიტომ რომ შენი მთლიანი ნახევარი დახარჯული არის ძმაო. ანუ გამიიყოს ბიჭო, აი ეს. გაგიყოფ ბიჭო, აბა სუჯიბეში ხო არ შეიძლება? ბოშებს მიცავ. არა, ქალბატონო, აგერ. ძალიან კარგი თუ მოგვარდით ერთმანეთს. მოგვარდით, არ არის პრობლემა ახლა ეს. ხო, ქალბატონო, რა ვარც არის ეს. მე მინდა ერთი რაღაც გითხრათ, ბიჭო, იმედია არ გეწყინება. არა, ქალბატონო, მე მწყის რასტორი რო გამიხნება, მე ვიღ დამჩება თუ არა, მეტი მე ცხოვრებაში არ არის. ხო, კარგი, მაშინ მომისმინეთ ესეთი რაღაცა გავაკეთე. ხო, გასაძგიდოთ. ამ სახლში ვაპირებ რომ გავაკეთო ფრანგული გასაჭიმი ჭერი და მაგათ ყავთ თავიანთი ექსპერტი რომელიც მოვა ახლა და შეამოწმებს ამ სახლში როგორ მიმდინარეობს რემონტი. რამე გადახარჯვა ხო არ არის ან მასალის, ან თანხების, რამე ფინანსური ხო არ ბოდიში და მომიტეხეთ ფული. აი და თუ რამე არ დაждდება ისე როგორც უნდა იყოს, სამართლებრივ გზას მიმართავ. ქალბატონო, მეც გავჭიმავდი მაგჭერს ახლა რა იქნებოდა ისეთი რომ ეტის ღირსი ხარ მამია. აი ეს დავხვდები მოვიყვან. კაროჩე ძალიან გეტყვი ახლა სიმონ ამან თუ ამომიგდო ის საქმე წაღებული იქნება თუ ძმახარ ერთი სროგს და იმას თუ ეხება საქმემა თვალს ნუ მოჭუტავ და ორზე ნუ გაგვიბრალებ რა იქნება 4 წელი შენი გადამიგდე 4 წელი ვარ ციხეში ძმაო მე თუ ამან დამიანგარიშა ზუსტად ისე ქერო რაფას საჭირო არის ასე ჩამოთქო და არაფერი ზედმეტი ხო აბა ბიჭო მასე ვერ მოტეხავ ახლა იმას რა ქვია აი მოგძანდით უცებში ერთვალიერეთ აბა და ხდება და აი ეს არის ხარჯები შეხედეთ აჰა
სხვათაშორის კარგად მიმდინარეობს რემონტი, გადახარჯვას მე ვერ ხედავ. არა, არაფერი. ეს ზუსტად მე მგონი ცეპ მიხვით. კი, ყველაფერი ზუსტად არის. ბიჭები არ მგონია გატყუებდეთ და მეც ამას ვხედავ. კარგად მიდის მე. მენდეთ მართლა. აი, იოსანი ბიჭები არიან. გასაკარგია, რაღაც მე დავშვიდდი. კი, აღარ ინერვიულოთ, დავშვიდდი. კარგი ბიჭებო, მე გავალ მაშინ. ხო შემოგივლით. კი ბატონო. ესე გააგრძელეთ ხო? გააგრძელეთ. მე რა ხარია? ხენ აღჭერი მინდა ფრანგული გასაჭემი და შეხედეთ. მიიღე 10% cashback-ი ნებისმიერ გადახდაზე. Leader candy.